მოგესალმებით, დიე ჯიზე. მასტერშეფის ყველაზე პოზიტიური მონაწილე, რომელმაც მაყურებელს თავის საკუთარი ინდივიდუალურობით და მუდამ დადებითი განწყობით დაამახსოვრა. დილა მშვიდობისა საქართველოს ეთერში მძიმე სენზე საუბრობს, რომელიც მან უკვე დაამარცხა. ზუსტად 2 წლის წინ გავიღვიძე ბალიში იყო სისხლიანი. ეს 1 თვის განმავლობაში გაგრძელდა, თუმცა არავის თან ვამბობდი. 1 თვის შემდეგ სმენა გამიქრა. წავედით ჰექიმთან, რომელმაც მითხრა, რომ სმენის გადარჩენისთვის კი არ უნდა მეზრუნა არამედ სიცოცხლისათვის. ეს უნდა გადამეხარშა, რომ მე მქონდა სიმსივნე. ვერ იტყვით სიტყვებით, რას გრძნობს მაშინ ადამიანი. აქამდე თუ რამეს ანიჭებდი მნიშვნელობას ცხოვრებაში, მერე უმნიშვნელო ხდება ყველაფერი. სტატისტიკურად ჩემი დაავადება მსოფლიოში 1 000 000-დან 1 ადამიანს ემართება. აქამდე ასეთი შემთხვევა არ ყოფილა და არც ოპერაცია გაკეთებულა. ეს დიდი პრობლემა იყო. საბედნიეროდ ვიპოვეთ ექიმი, რომელმაც გამიკეთა საკმაოდ ხანგრძლივი ოპერაცია. 100%-ით არ მესმის, მაგრამ მთავარია, რომ გადავრჩი. მთავარი ამ დროს ოჯახია, სახლში არ უნდა ჩავიკეტოთ და უნდა ვიყოთ ბედნიერები. ვინც ახლა გადიხართ ამ ეტაპებს, მინდა გითხრათ, რომ ერთი ნაბიჯით უნდა ვაჯობოთ ჩვენს თავს. ეს ჩვენი ცხოვრების დასასრული არ არის. ეს ახალი ეტაპია, რომ ვიბრძოლოთ სიცოცხლისათვის და უფრო მეტად გვიყვარდეს, ამბობს პაატა ჯონიაშვილი. დღეისათვის სულ ეს იყო. გამოიწერეთ არხირათ, არ გამოტოვოთ მომდევნო ვიდეოები და ლაიქეთ და გააზიარეთ.